ხოსნეულის მოვლა არ არის თული და იქ ეს უნდა გააკეთოს თვითონ მოსახლე. მოსახლე ერთ ჰექტარზე. 500 გრამი, 600 გრამი მიდის ერთ ჰექტარზე. რა რეგიმენტ აქვს ხო? ხო. აუშიტო სოფელს უჭერს ძალიან. ეს თვითონ ნამდვილი. წერი урბანული ხასიათის წერი არის, იგი ყველგან ყველგანაა უნებაში, მათ შორის ქალაქების ტერიტორიაზე, რაც დაკავშირებულია სავაჭრო ურთიერთობებთან და ტრანსპორტის მოძრაობასთან. ეს რა თქმა უნდა ბუნებრივი მოვლენა არის. რაც შეეხება სასოფლო სამეურნეო კულტურებს, შარშან არ ყოფილა ასე ვთქვათ გაზიანების ფაქტები აღმოსავლეთ საქართველოში, თუმცა სახელმწიფო პროგრამა, რომელიც შედგენილი არის აგრიური ფარუსანას წინააღმდეგ, ითვალისწინებს აღმოსავლეთ საქართველოში მამნელის გავრცელების შემთხვევაში ღონისძიებების გატარებას. ყველა კულტურაზე განსაკუთრებით ეს ეხება ატამს და ვაშს, ვინაიდან ეს ორი კულტურა განსაკუთრებით მიმზიდველი არის ამ წერისთვის. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აღმოსავლეთ საქართველოში ინტენსიურად იწამება ბაღები და პლანტაციები, მათ შორის ინსექტიციდებით, რომელიც მოქმედებს ასევე ამ წერზე. სამწუხაროდ თვითონ არის კახეთშიც გავრცელდა, რომ მასიურად იყოს არ შემნიშნია. მე მაგალითად ესეთი კულტურა მაგალითად თაატამზე არ შემნიშნია, სახში კი უნდა სოფელში. არა, ისეთი რაოდენობით არ არის, რომ ბრძოლა გამოუცხადო. ნახე რამოდენიმე ლოგინში ნახე, ხეებზე ნახე, გარეთ, რა ვიცი. მოვკალი მე ის რა თქმა უნდა, მაგრამ აი დიდი რაოდენობით რო ვთქვა, რომ დიდი რაოდენობით ნახე არა. მოვკლავ ხოლმე შვილობა სხვას რაც უზავარც არაფერს. რა ვიცი, რით უნდა ვე ბრძოლო. და ისე რომ არ გავახარებ და ცოცხალს არ დავდებ 100%-იან